თავი მე-17. როგორც კი დამკვიდრდა მეფე თავის სახლში უთხრა ნათანს წინასწარმეტყველს. აჰა, მე კედარის სახლში ვცხოვრობ. ღვთის კიდობანი კი ფარდებქვეშაა. მიიღო დავითს ნათანმა. გააკეთე ყველაფერი, რაც გულში გაქვს, რადგან შენთანაა უფალი. იმღამეს უფლის სიტყვა გამოეცხადა ნათანს და უთხრა: წადი და უთხარი ჩემს მსახურს დავითს. ასე ამბობს თქო უფალი. განაშენ უნდა ამიშენო სახლი ჩემს სამყოფელად. სახლში არ დამკვიდრებულ ვარ იმ დღიდან, რაც გამოვიყვანე ისრაელი და დღემდე კარვიდან, კარავსა და სავანიდან სავანეში მკვიდრობ. აბა, ისრაელიანთა შორის მო არულს? ოდესმე თუ მითქვამს სიტყვა ისრაელის რომელიმე მსაჯულთათვის, ვისთვისაც ჩემი ხალხის მწყემსობა მიბრძანებია, კედარის სახლს რატომ არ მიშენებთ მეთქი? ახლა ასე უთხარი ჩემს მსახურს დავითს. ასე ამბობს თქო ცაბაოთ უფალი. ფარეხიდან, ცხურის მწყემსობიდან წამოგიყვანე, რომ ჩემი ერის ისრაელის წინამძღოლი გამხდარიყავი. შენთან ვიყავი ყველგან, სადაც გივლია და მოვსპე შენი მტრების შენს წინაში. განვადიდე შენი სახელი დიდებული ადამიანების მსგავსად ამ ქვეყანაზე. ადგილს დაუდგენ ჩემს ერს ისრაელს და დავაფუძნებ მას, რათა თავისთვის იცხოვროს უშიშრად და ბოროტმოქმედებმა ვეღარ შეავიწროონ წინანდებურად. იმ დროიდან, რაც მსაჯულები დაუყენე ჩემს ხალხს ისრაელს, ყველა შენი მტრისგან მე მოგასვენებ. მეტიც, გიცხადებ ახლა, რომ სახლს აგიშენებს უფალი. და როცა დრო მოგივა და განისვენებ შენს მამებთან, აღვადგენ შენ შემდგომ შენ შთამომავალს, შენი ძეთაგანი იქნება იგი და სამეფოს განუმტკიცებ მას. ის ამიშენებს სახლს და მე განმამტკიცებ მის ტახტს უკუნისამდე. ვიქნები მისთვის მამა, ის კი ძე იქნება ჩემთვის. წყალობასა და სიკეთეს არ წავართმევ, როგორც წავართვი შენს წინამორბედს. უკუნისამდე დავაყენებ მას ჩემს სახლსა და სამეფოში და საუკუნოდ მტკიცე იქნება მისი ტახტი. და გადასცა ყველა ეს სიტყვა და ესხევა დავითს ნათანმა. მივიდა მეფე დავითი, დადგა უფლის წინაშე და თქვა: უფალო ღმერთო, ვინა ვარ მე და ვინ არის ჩემი სახლი, რომ აქამდე ამამაღლე? ესეც გეცოტავა თვალში, უფალო ღმერთო. წინასწარ განჭვრიტე და სამომავლო დაპირება აღუთქვი შენი მორჩილი სახლს. როგორც დიდებულ ადამიანს უყურებენ, ასე მიყურებ, უფალო ღმერთო. კიდევ რა უნდა გითხრას დავითმა შენი მორჩილის განდიდების გამო? შენ თავად იცნობ შენ მსახურს, უფალო ღმერთო. უფალო, შენი მსახურისთვის და შენი გულის თანახმად მოიმოქმედე ეს დიადი საქმეები, რათა გამოაცხადო მთელი შენი სიდიადე. უფალო, არავინაა შენი მსგავსი და შენს გარდა არ არის სხვა ღმერთი, თანახმად ყველაფრისა, რაც ჩვენი ყურებით მოვისმინეთ. რომელი სხვა ხალხი ამ ქვეყნად შენი ერის ისრაელის მსგავსი, რომელსაც ღმერთი მოევლინა, რომ თავისთვის გამოესყიდა იგი და ექცია თავის ხალხად, რათა სახელოვანი გაეხადა და ჩაედინა დიადი და საკურველი საქმეები ხალხების განდევნით შენი ერის წინაშე, რომელიც ეგვიპტისგან და ხალხებისგან გამოისყიდე? შენ შექმენ შენი ხალხი ისრაელი, რომ შენს ხალხად ყოფილიყვნენ უკუნისამდე და შენ გახდი მათი ღმერთი, უფალო. ახლა კი, უფალო ღმერთო, ეს სიტყვა შენს მსახურზე და მის სახლზე რომ გითქვამს, სამარადისოდ განამტკიცე, როგორც ნაბრძანები გაქვს. გამტკიცდეს და უკუნისამდე განდიდეს შენი სახელი. თქვან: საბაოდ უფალია ისრაელის ღმერთი, დიახ, ღმერთი ისრაელისა. დავითის შენი მსახურის სახლი კი მტკიცე იყო შენს წინაშე, რადგან შენ გამოაცხადე ღმერთო შენი მსახურის გასაგონად, რომ სახლს აუშენებდი მას. ამიტომაც პოვა გაბედულება შენმა მსახურმა, რომ ასეთი ლოცვით ელოცა შენ მიმართ. ახლა უფალო ღმერთი ხარ და აღუთქვი სიკეთე შენს მსახურს. ახლა ინებე და აკურთხე შენი მსახურის სახლი, რომ გამუდმებით შენს წინაშე იყოს, და რადგან შენ აკურთხებ უფალო, კურთხეული იქნება უკუნისამდე.